Turkeci recesiis nishnebis zrdastan ertad shishoben rom ekonomikuri kaosi sheizleba sva kveqnebzets gavrtseldes. Tsinaur shabats turkuli lira dollartan mimartebashi 45%-it daetsa, rats tslis dasatsqisidan im momentistvis qvelaze dabali nishnuli iqo. Turkeci prezidentma Recep Tayyip Erdoganma ekonomikur problemebshi Amerikis shertebuli shtatebi daadanashaula. Ჩვენ ერთად ვართ ნატოში და ამ დროს სტრატეგიული პარტნიორისგან ზურგში მახვილს ვიღებთ. ასეთი რა მისაღებია? ალიანსში პარტნიორობის მიუხედავად ვაშინგტონს და ანკარას შორის ბზარი სირიის ომით, ამერიკელი პასტორის დაკავებით თუ სანქციებით თანდათან ღრმავდება. პრეზიდენტმა ტრამპმა თურქეთზე დაწესებული სავაჭრო ტარიფები გააორმაგა და ტვიტერზე დაწერა, რომ თურქული ლირა სწრაფად ეცემა ჩვენს ძალიან ძლიერ დოლართან მიმართებაში. Turkuli ekonomika dolarze didad aris damokidebuli. Amis ert-erti mizezi isits aris, rom Turketma 2008 წლის ფინანსური კრიზისით კარგად ისარგებლა და დიდი მოცულობის სესხები დოლარში აიღო. ახლა კი როცა დოლარი გაძლიერდა, თურქეთს კრედიტების გადახდა ბევრად ძვირი უჯდება. Იმის მიუხედავად, რომ თურქეთი გლობალური მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 1%-ზეა პასუხისმგებელი, კრიზისი მაინც შეიძლება გადამდები აღმოჩნდეს.